დღეს UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაში მეორე ფინალის ორი შეხვედრა გაიმართება. დიდ ინტერესს იწვევს შეხვედრა მიუნხენში, სადაც ადგილობრივი ბაიერნი Manchester United-ს უმას მიძლებს. ამ შეხვედრაში ლუის ვან გაალის ბაიერნის დისკვალიფიცირებული შვაინშტაიგერი ვერ დაეხმარება. ასევე სათუა ჰოლანდიელი არიენ რობენის თამაშიც. ინგლისელები გერმანიაში საბრძოლო შემადგენლობით ჩავიდნენ. მოედანზე იქნებიან გუნდის ლიდერები უეინ რუნი და რიო ფერდინანდიც, რომლებაც ინგლისის ჩემპიონატის ბოლო შეხვედრა გამოტოვეს. მეორედ ფინალის მეორე შეხვედრაში ერთმანეთს ორი ფრანგული კლუბი დაუპირისპირდება. ლიონი საკუთარ მოედანზე ბორდოს უმას მიძლებს. დღევანდელი შეხვედრები თბილისის დროით 22:45-ზე დაიწყება.